ცნობილი ქართველი პიანისტი ელისო ბოლქვაძე გალა-კონცერტამდე რამოდენიმე დღით ადრე სასცენო კაბას ირგებს. მუსიკოსს სპეციალურად ამ დღისთვის კომპანია მარი გოლდი შემოსავს. ქალბატონი ელისო თვითონაც აღნიშნავს, რომ მე ცოტა ზედმეტად პრეტენზიული ვარო, მაგრამ მე მოხარული ვარ, რომ ჩვენ ყველა მისი კაპრიზის შესრულება აი ამ შევძელით, რომ აი თვითონ ფაქტურაზედაც ძალიან ბევრი ვიფიქრეთ ფაქტურაზე, იმიტომ რომ ქალბატონი ელისოს წითელი კაბა ფრანგული გიპიურით შესრულებული ძალიან მოეწონა თეთრ ფონზე, მაგრამ მისთვის აუცილებელია, რომ ფაქტურას ჰქონდეს წელვადობა, რომ ხელის მოძრაობას არ უშლიდეს ხელს და ამიტომ სპეციალურად მოვძებნეთ და ძალიან ბევრი ვიფიქრეთ ამაზე და ძალიან გამეხარდა, როდესაც მოეწონა ძალიან ეს კაბა და დარწმუნებული ვარ, რომ მის მომხიბვლელობას ჩვენი კაბით კიდევ უფრო მეტ მომხიბვლელობას შევძენთ. მთავარი არ დავარდე კაბაში. აი ესე უნდა ავიწიო. არ უნდა, არა. ქართული ბრენდია ნამდვილი და მე ძალიან მიხარია, რომ აი ასეთი დიდი სიყვარული და ესეთი დიდი ენერგეტიკით მან ჩემი საკონცერტო კაბა შეკერა, ბარბარეს შეუკერა კაბა, ჩვენ გვაჩუქა ეს კაბები და ერთი ტყვით არის რაღაც განსაკუთრებული მზადება კონცერტისთვის, არ არის ჩვეულებრივი კონცერტი.